პოლიტიკური დევნა და ზეწოლის კონკრეტული ფაქტები რაჭაში დღეს შვეიცარიის ელჩი ამბროლაურში ჩავიდა და ის პრობლემები მოისმინა, რომლებსაც ქართული ოცნების ადგილობრივი შტაბის წევრებს უქმნიან. გაუნტარ ბეხლერის ბეხლერს კოალიციის წევრები დაყადაღებულ საბანკო ანგარიშებზე, ასევე პარტიის გაზეთის გავრცელების შეზღუდვებზეც ესაუბრნენ. I'm also very happy to be here in მოხარული ვარ, რომ რაჭაში ვიმყოფები. აქ მშვენიერი გარემო და საინტერესო პოტენციალია, მათ შორის ტურიზმისა და სოფლის მეურნეობის განვითარებისათვის. ვიზრუნებთ, რომ ოქტომბერში ჩვენი დამკვირვებლები რაჭაში ჩამოვიდნენ. შვეიცარია მხარს უჭერს საარჩევნო მონიტორინგს EUTOS-თან ერთად. ვიმედოვნებთ, ეს არჩევნები დემოკრატიული, სამართლიანი და მშვიდობიანი იქნება. როგორც უცხოელი დიპლომატი, მე არ ვარ ჩართული საარჩევნო კამპანიაში. არ უჭერებ ხარს რომელიმე პოლიტიკურ პარტიას. ხარს უჭერ მხოლოდ საქართველოს თავისუფალ და დემოკრატიულ ულარჩევნებს. დეტალურად აღუწერეთ იმ უთანასწორობის შესახებ, რომელშიდაც ვიმყოფებით, რეალურად საინფორმაციო ჟურნალყოფის შეზღუდვა პირველ რიგში, ხელისუფლების მხრიდან ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და სხვა პრობლემები.